შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ვაიმე, შენ თავს მიცამა, როგორც კი დამირეკე, ეგრევე ავდექი, ყავა გავიკეთე, ავოკადოს ტოსტი გავიკეთე, მერე ფოტო გადაუღე, რაც მაგრები ვართ, სასწორები ვართ ჯგუფში, დავდე და ეგრევე შენთან გამოვიქეცი. აი ეს იტალიური ეზო უნდა დაინგრეს. აი აქ უნდა წამოიჭიმოს ერთი ახალი გადასარევი კორპუსი. შენც გეშველება და მთელ სამეზობლოსაც ეშველება, ისეთ ბინებს დაგვილიკებენ გენადი. კი ბატონო. რას ამბობ? ამ სახლში დაიბადა ბაბუა ჩემი, ბაბუა ჩემის მამა და ყველა და მეც ამ სახლში დავიბადე, ამ სახლში მოვკვდე. ბიჭო, ვიწროა, ვიწრო. დავალებე თავი, აღარ დამირეკე. სამჯერ დიდი ფართობის ბინებს მოგცემენ. დედას ბისკვიტიო და დედას სიმპათიურიო და დედას მოდი რა. მოდი დედასიო, მოდი დედაციო, დაცები და ტუჩები. ბინები რა კონდიციაში ბარდება? ლუხი კარკასი. შავი კარკასი? არა, არა. შავი ნიშნავს, რომ კედლები ამოყვანილია და ლუხი კარკასი არის ბლოკები, ცემენტი, მოსაზელი აპარატურა გვხდება და თქვენ თვითონ აშენებთ კედლებს. სულ სიცარიებია ლუხი კარკასი. გოგო, სახლიდან როგორც კი გამოვედი, იქ ჩემთან მყავდა გაჩერებული მანქანა. ჩავჯექი ამ მანქანაში. გოგო, ნახე შანსი არ არის ეხლა მაგარი ტეხავს, იმიტომ რომ გულიკო მასწავლებელს საჩუქარი რო უყიდეთ, მაგაზე ნაკლებს ნანა მასწავლებელს ვერ შევკადრებთ, ხვდებით? ხო და რაღაცნაირად ხო. გენადი ორი პარასკევი გაქვს დარჩენილი ბიჭო. რა გინდა შენი სიკვდილით არ გინდა მოკვდე თუ ობმა შეგჭამოს და ნესტმა შეხედე ლპება სახლი ბიჭო. რაღაცა ქენი ხო შეგიძლია, ა? ერი არ გაგიგია შენ რომ ობიანი ყველი უფრო ძვირი ხის ვიდრე ჩვეულებრივი? უფრო ძვირია, მიდი შეუყვენი აბა. ჩვეულებრივი ხაჭაპური და მერე ობიანი. თანი წვენებიც იქნება, რაღაცეებიც იქნება. მოდი აქ. საჩუქარი რა მიყიდე? დათუნია. მე დათუნია, რა თქმა უნდა დათუნია რომ მიყიდე. მიდი მეგობრებს ხუთ-ხუთი ლარი ააგროვე და მე თვითონ ვიყიდე. შაბათს 22 საათსა და 30 წუთზე. ახალი შაბათის შოუ TV პირველზე. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45.